როგორც ყოველ ამაზე ვიცი ჩერტილე ცოცხლები რომ მიწაზე ვარ ვიცი რომ ძალიან არის არის ეს წლები დღეები და მართლაც აი ეს წელი ახლა შემოვიდა და ძალიან ამგვარად შეიძლება ხო ძალიან კარგი არის თუ ისე ცოცხლები ორი პროდუქტი თუმცა მაგას შეიძლება არა მაინც მოხდება ორგიაში მოხდება 20 წელიწადში მოხდება 40 წელიწადში არა 40 წელიწადში კიდევ ჩემს დაიწყო ხო არა შეიძლება ცოტა მიხისტი წაგვიყვანა სინათლე მაინც არა ნებისმიერ ამის და ცოტა დეპრესია მაინც აუცილებელი არის მოკლედ საქმე იმაში არის რომ ადამიანი ვინა მოციქული იყოს და ვინდა ამ გამორჩეული სამსახურებლად ქრისტეს და მისი ხალხარებისა ნებისმიერი ჩვენთაგანი ვინც უწოდებს საკუთარ თავს ქრისტიანს ხო ეს მხოლოდ შეიძლება იყოს სურვილი რო არის ტექნიკური სურვილი შეიძლება იყოს რომ მე ვარ ქრისტიანი თქვა ნახევარი საქმეა ყველი სურვილი ნახევარი სუპერგერ შედეგები საქმეებში იმდება ცხადია მაგრამ ისიც გვამიდა რომ იგივე სახარებისეული ხრობა რომელიც დღეს თქვენ წავიკითხეთ და მე წავიკითხეთ და თქვენ მოისმინეთ რა ბევრ რამეზე ჩააფიქრეს ადამიანს უნდა ჩააფიქროს ბევრ რამეზე არა ისე რომ იცი აი მოციქულებიც ეგეთები იყვნენ და მე რა მომეთხოვება ეგრე არა მოციქულებიც ეგეთები იყვნენ როგორც შეიძლება ახლა ჩვენმა მაგრამ მოციქულები ასეთი არა ასეთებად არ დარჩენილა ამაში თუ აქამდე წავიდა ჩვენი აზროვნება და წინასწრები, რომ ესე იგი ისინი თუ აქამდე ამ მდგომარეობაში არ გაჩერდნენ და წავიდნენ წინ, ესე იგი მეც მაქვს პრეტენზია და მეც მაქვს ამ პრეტენზია საშუალებას და მოწოდებაც კიდეც რომ არ გავჩერდე როგორც ახლა. ანუ ისე თქვა, ჩვენ ხო ყველანი ვიბადებით მოცემულობაში. შეიძლება არა ვინცა რომ ყველა ჩვენთან ეძებს აღიარებას. აღიარება არა უცვლელი ლეონარდო და ვინჩისეული აღიარება ვიღაცას. თუ აღიარო ყველაზე დიდ მიქელანჯელოს რაღაც და ამ კომპოზიტორს ამ თულის აღიარებაზე არა. ნებისმიერად აი ნებისმიერ სიტუაციაში საყოფად ცხოვრებოდონეზე ოჯახშიც კი კონფლიქტები, ოჯახური კონფლიქტები რატო ახობენ დაუპირდით. ო თუ ვიღაცას არ უთვალისწინებს როგორც ეს რა ის ნაწენია, იმიტომ რომ ის გაუთვალისწინებელია კიდე რა, როგორც რა აღიარებს, რომ ამპატის აქცენტს რა, აქცენტს პატის შენ როგორც ნუ აგირონებას, როგორც შენ სიტყვას რაღაცა, ხებზე კიდია ესე. და ეს მე წინას იწვევს ხარებას, კონფლიქტს, ოჯახებშიც და რა თქმა უნდა გარესამყაროში. ანუ პრობლემა რა არის, აკუ არ თვალისწინებს, ხებზე აკუ კიდია. იმიტომ თავისთავად მიაჩნია მნიშვნელობა. ვიდრე სხვა მას ყველაზე ახლობელი და სეცლი და ხორცი და მნიშვნელობა არ აქვს კიდე. ანუ გარანტია იმისა, რომ ჩემი დედა, ჩემი შვილია, მამა, ძმა არის, ეგ არაფერს არ ნიშნავს. პირიქით, ყველაზე სიძულვილი და დაპირისპირება ეგ უახლოეს წევრებთან არის კონფლიქტები, ხონებაზე დავები და ზოლები. აბა, მეზობლებთან ეს არის ხოლმე, მეზობლებთან ყველაზე ნაკლებად არის ხოლმე, ვიდრე შიდა დედმამიშვილებში და ასე შემდეგ რა. ეგ არის. ამიტომ მოყვასი ჩემი, მიყვარდეს მოყვასი ჩემი ოძამოს, მას ხო არის მოყვასი სულებითაც არის მოგესწრება, დედმამიშვილი თუ ამინაშვილი თუ ბიზაშვილი. არ იგულისხმებია, იმიტომ ყველაზე დიდი დაპირისპირება სწორედ მათთან შეიძლება ადამიანს ჰქონდეს და გააჩნდეს. ყველა მოყვასი. ვინც კი ისაც შეიყვანა. ხო და ისე თქვა მინდა. წარმოიდგინეთ, ქრისტე ეუბნება მოციქულებს. ვაი რამალე ხალზე მომკლავენ, ჯვარზე გამაყავებენ, იმალოსავენ, დამფლავენ,
აფურთხებენ, აგინებენ. კი, მე კი ავგები, მაგრამ ჩვენ ეს უნდა გავიარო. ამ ტანჯვებში უნდა ვიყო, თვითონ შეშფოთებული არის, რა თქმა უნდა. რომ რაც მოევლის, რაც გოლგოთას უნდა დაადგეს. ხო? და მოციქულები ამ დროს, ამას აერთში უშვებენ და მეორეში გამოუშვებენ. და უკვე თავიანთ მოვალ გეგმებს სახე და ეს გეგმავენ, რომ იგი ქრისტიანო გახდება მეფე. ესე იგონოთ რა, მეფე. და რეალური მიკროფონის მეფე. მეფე უკვე დაეპოვია, ხო რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მეფე თუ ხარ ჩვენ დაახლოებით ძმაკამეფის მაგაცები ვართ, ხო უკვე ესე. და თუ მეფის მაგაცები ვართ, ესე იგი, ის რას ეუბნება მეფე? კი არის რა ნეგატივს ეუბნება. ის იავდანას ამით ესმის, იციან რომ და გამეფეს რა და თან ძალადოებს ხო ხდებიან და გამოუცდიან და თვითმხოლებიც არიანაც რა. ხო და მაგრამ იმას კი ხდებიან რაღაცა მნიშვნელოვანი კომბინაციის მომენტს უახლოვდებიან და ამათ რას ეუბნება ეხლა რომ მომკლავენ თუ გამატყავებენ თუ რას მიზავენ არის არ გახდება რა ისე. მაგრამ ხდებიან გუმანით რომ რაღაცა კომბინაციას მიდის და კომბინაცია რა უნდა იყოს ხა? პროექტსაც ოცხლებს კაცი კაცო და ზღვაში დადის ფეხით ხა და რა მე უნდა გახდეს ასეთი რა უნდა გახდეს. ხო და სადაც მეფე მაგაცების გვერდზე უნდა გავდეს აბანო. მაგაცები ძალიან ბევრი ხა? 12 ძალიან ბევრია? ხო, იქ 12-შიც ვიღაცა უნდა იყოს ახლოს, აბანო გორებ რა. რატო აღიარებული უნდა იყოს? გავლენიანი უნდა იყოს. ყველაზე დაახლოებული უნდა იყოს. აბა როგორ ისე? ანუ ძალაუფლებაზე ეყრიანობა ეყრია, ვინ უფრო ახლოს არის ძალაუფლების ხოლმე ყურთან, ისიც ძალაუფლების ორიული მიმოსება ცხადია. ეგ ქრისტესთან კი არა, აგერ ნებისმიერი დირექტორი როა სკოლაში, იმასთან ვინ უფრო ახლოს არის, ის უკვე გავლენიანი ტიპია სკოლაში, არა? ასლობა გამგებელზე აღარა და რაიონის გამგებელია იქ თუ ვიღაცა მარჯვენა ხელი არის ეს მარჯვენა ხელი უკვე იმ გამგებლის ძალაუფლების სხივები შემოსილი არის და დეკაცია არის მუნიციპალიტეტში ასლობა რა ახლა თუ მინისტრია ვიღაცა ხო თლა ის უყურებს როგორც ნახევარ ღმერთს ერაყლის ამ ვიღაცას ხალხს უყურებდა ძალაუფლება გამომაძაღლი რაღაცა არის ასლობა რა არა მარტო იმისთვის, ვინც ფლობს ამ ძალაუფლებას, თუ აქ ვერ არის ლაგირება ხოლმე. არამედ ის, ვინც მის ქვეშ არის ძალაუფლების ქვეშ არის. ისინი ხომ სხვანაირი ტრანსფორმაცია ხდება და სხვანაირად უყვარდება ხოლმე ძალაუფლების მქონე ადამიანები ხოლმე. აი, რაღაცა პათოლოგიური სიყვარული აქვს, რაღაც ნახვა, სულ კომპლიმენტები უკეთოთ, სულ სხვადასხვა ადგილებში შეუძურნენ. აი, რაღაცნაირი სწრაფები ემართება ხოლმე ადამიანებს, მაგრამ პოლიტიკურია რომ მართლა უყვართ რა. დააჯერებენ თავს უყვართ კი. ამით, იმიტომ რომ მასთან სიახლოვე თვითონ მას ვინც ამას ჩაიჭრებს, გაიყვაკაკოს გზა ძალაუფლებისკენ, არა? მას ხდის მნიშვნელოვანი პიროვნება ხმების წინაშე. და ეს აიფია ეს სასიამოვნოა. კი, ის მაგამაიც აციონებს, რომ ჩემს ზემოქმს მაგამაიც სხვა ადგილებში უძლებენ, მაგრამ სამაგიზოთ მე ხომ არის სხვა ადგილებიც. და სხვების არიან ჩემს ქვეყნებას. მოკლედ, ეს პროცესი ქსელი არის ძალაუფლების განმტრის და აღიარების თუ სხვების მიერ აღიარების და მოკლედ რა. საინტერესო ნარკოტიკი არის ძალაუფლება და ძალაუფლება. რეცეპტი ნარკოტიკი ვერ შეიძლება დედამიწას. რეცეპტი სიამოვნება ვერ შეიძლება ამას მოხდეს. ძალაუფლების განცდა წავიდა. შენ სინაში როგორც ღვთია და ხელა შენს კრებული ყოფია და სხვაში გზნება ასლა არაკობს შენ რომ მათი ბედის გადაწყვეტა შეგვიძლია რაღაცნაირად. pomagła o jest kwasja mówiła. Mieli argamus. Argamus. Którą mnie suspie psychika, ta się wyda mi.
ზებიერი მისიკავს და ამასაც რომ ერთეულად გავუწრო ყველაფერს. რატო დავიწყე? და აი ამას ეუბნება ქრისტე კრიტიკულ მომენტში ეს ხალხი მოციქულები და ორი გამოიყოთ და პირდაპირ აი ძალაუფლების სუბიექტს ქრისტეს ეუბნებიან აუ სათხოვარი რაღაცა ხოშების აი ბავშვები რო ინფანტილიზმია აი იმას კი არ ეუბნება რაც უნდა პირდაპირ არამედ ჯერ პირობას თხოვე აი რასაც ხო შენის რა აი აცაუბრეთ ხო ამიტომ რა ხო აი თხოვეთ რა და ეუბნებიან აი შენს გამეთქებიო მოდი აი მე და ჩემი ძმაო ივანე ეკობია მე და ჩემი ძმაო ერთი შენს მარჯვნივ დავშდებიო ერთი მარცხნივ ან ორი დაკავებული ერთი აღიარებულები იქნებიან აღიარებულები ახლოს იქნებიან მეფესთან აი ეს ქრისტიანებმა აი ჩემზე არ არის იმაზე დამოკიდებულიო მაგრამ მე რა ხდება ეგ არის აი დანარჩენი აქ მოციქული გაგიჟდა აღშფოთა დაუწყეს ლანძღვა ესმით ხო ზოგმა შეიძლება ითქვას რომ დაუწყეს ლანძღვა იმიტომ რომ ატმოსფეროს ეგეთი რაღაცებია კაცი გეუბნება სამდღეში და ჯვარზე გამაკრანდა მოუკვდებოდა თქვენ კიდე რა თანამედროვე გადაწყებაზე მის ლაბარაკიო იქნებ ამიტომ გამგასდებ და გაცეცხლდები ეს ხალხი არა გაბრასდნენ იმიტომ დაასწრეს ამათ იმათ უკრაინით გესმით ამათ მოუტეხეს ძალაუფლებისკენ სავალი გზები ამათაც იგივე უნდა კაცო ესეც ხო რაღაცებია იან მეფისა კაცო მაგრამ იმათ დაასწრეს იმათ დაასწრეს აი ეს მომავალში გაიგია კი მე ის ნახავი პირველობა მინდა ყველას მომაიყავი გემსახურებაში ყველას უნდა ემსახურო და ეს თემა მე მოვედი იმიტომ კი არა რომ მე მსახურო არამედ რომ შემსახურო გეუბნები ეს თემა ყველაზე ძიმე გასაგებია აღმოჩნდა სამწუხარო ქრისტიანულ ეკლესიაში სამწუხარო ყველაზე რთული ადგილი აღმოჩნდა გასაგები არა გასაგებად კი ეს მაგრამ აღსასრულებლად ყველაზე ძიმე ადგილია მეგობრები არა იმიტომ რომ მემსახურდა ხო და მისაც პირველობა უნდა ყველას უნდა იყოს ეს პირველობა ხო აი ეს სამწუხარო ქრისტიანულ ეკლესიამ ყველაზე ისე თქვა მიაფუჩეჩა და იგნორირდა განა ვერ გაიგო რას მისვლა ქრისტიანში ან მოვიდა ასრულებაში ვერ მოვიდა იმიტომ რომ მიწაზე ვარ 3 წელი ეგრე გადიოდნენ მოციქულები და ვერ გაიზარდა ქრისტეში წარმოიდგინე ძალაუფლების თემა მათთვის მნიშვნელოვანი იყო ჯვარცმამდე ცოტა ხნით ადრე მიდის დავა ვინ არის პირველი და ვინ არის მეორე ფეხებს ბანს წარმოიდგინეთ მაცხოვარი მათამ დავით დროს რომ დაანახოს რომ მე ხო მეძახის ბატონი ვარ თქვენ და უფალი ვარ თქვენ და მერგი ვარ და მასწავლებელი ვარ მოძღვარი ვარ და მე თუ გბან თქვენ ფეხებს თქვენ ხო მით უფრო უნდა გააკეთოთ ეს ეკვანის მიმართვა რა არა დავა არის ერთმანეთში ვინ პირველი ვინ მეორე ვინ მესამე რა თქმა უნდა თაბორელების პრეტენზია იქნებოდა თაბორელები ვინ არიან სამნავიდან რა პეტრე და ივანე და იაკობი იოანე და იაკობს პრეტენზია ჩარჯობენ ერთი მამბი და ერთი მასმო პეტრე მოწეხეს ესე ეგრევე წარმოიდგინეთ ამ თამაში და პეტრეს გაბრაზდებოდა იოანე თაბორელები და ფავორიტის მაგას ნიშნავს ფავორიტი მაგას ნიშნავს ამ თაბორზე ჩეულები ხო ან პეტრე მოწეხეს წარმოიდგინეთ თაბორელიც კი მოწეხეს ორმა ხოდა ისიც მამინდა კი ეს უბრალოდ ეს გვახარა ჩვენც ხეგეთები ვარ მოციქულები ხეგეთები არიან ჩვენც ხეგეთები ვარ და ამიტომ ჩვენ ოღონდ ამას არ უნდა გავჩინოთ ჩვენს ეგეთები ეგეთები ვარ ეგეთები უნდა დავრჩეთ ამაშია საქმე ისინი არ დარჩენილან ბევრი
გამოიარეს მერილობი და ტრამვა და ბრძოლა გამოიარეს მოციქულებმა და თქმა უნდა სხვა საფეხურზე ავიდა მათ სულელება და აზროვნება და ჩვენ რომ მარტო აქ გავიჭიროთ ნახე მოციქულებზე ეგეთი არიან თუმცა მე მithქვეს რა პრობლემაა ხა პაცა გავიფართხალო ძალაუფლების რაღაც ანდალ ძალაუფლების და თავი დავანებოთ ვინმე ჩვენს გარშემო ყოფთან რაღაცა დავანახო ჩემი მნიშვნელობა და რაღაცა მე აღიაროს რომ მაგარი ვარ რაღაცა ყველაფერი ყოფიდოზე ჩაცმა დახურვა მოძრაობა მოხრა მიხვრა აესტკების დასასვენებლად რაღაცა ყველაფერი აწყობილია არა იმიტომ რომ მე ნახვა ისტორდება და რა სიამოვნებდა როგორ ვიტიპიცი იღებს რაღაცა ესთეტიკურად კულტურულად რაღაც ემოციურ რაღაცა განვითარებას ამას კი არა გერზე მეზობელი დასწრებს დასანახად ამცელ ვიდეოს სერტი გადაიღო დაანახო ვიღაცას იმშენს ბაბულს რომ აი არის ისე ინტერნეტის კოშკი გადაიღული ხო აი თუ მაგრატონში ხარ ესე რა თქმა უნდა მაგრატ ახლა ანუ რო გადახდები სოციალურს ყველა მაგრატს ხოვს ესე მაგრატს არ უნდა არც იციან და ერთი ზუსტად იცია დაანახო სხვებს ვიღაცებს რომ რა მაგარ კონჩია ანუ აღიარება უნდა ოჩა ყველაზე ლამაზი ხარ ყველაზე მაგარი ხარ ყველაზე კარგი ხარ ყველაზე სვეტკი ხარ ყველაზე რა ვიცი მაგარი სვეტკი ხო ჩემი გულსოუს გადასარევ ხო მე გულებს დაფლას და ის დაფლას და ხოლმე ამაში აი ჯდება ამაში ანუ რა საცოდავებია რა ექსვეზე და რას და მე ავიძახე რომ რაღაცებს მეც მეხება ეს და ყველას ეხება შეიძლება სხვა წონით და ზომით და მაგრამ დამიჭერია ჯერ ის რაღაცებზე რასაც მე ხალხ არაფერი უსვარა თუმცა ახლა არაფერი უსვარა ყველაფერი ძალიან ნაცნობია იმას ლაპარაკობ ეს მეც ვეძებ აღიარებას მეც ვეძებ აპლოდისმენტებს და ბავშვები გასწრებენ და სხვაზე ხო და მე ჩემს მას უყოლებს მე რა ქვია ხიბლს და მას აღიარების იმას ყველა ასაცა მოკლედ იმის მოვიდა რომ ყველას ნაცნობია ეს ყველაფერი უბრალოდ მოციქულებმა გადალახეს რაც მოხდა ეს მოციქულები რო წერენ იგივე მარტო ეს კი არ წერს ყველანი წერენ ვინც წერს რომ ანუ არ ენდებიან ამას ანუ სიმართლეს კი არ აღაზევენ ვის არ ერიდება სიმართლე და ლაპარაკი სიმართლეს საკუთარ თავს ვის გადალახეს იმას აღარ ერიდება და არ ცვენა და მათ გადაიდეს რა ხო დაიწერა ეს ყველაფერი სახარებები ხო ყველაფერი ინფორმაცია ეს გადალახულია და აღარ ცვენია და ეს ჩვენთვის არის მაგალითი დია არ ჩვენ გასწობელი რამადგან და ჩვენს იგივე პერსპექტივა გამიმარების სწორედ და საკუთარი ამ მდგომარეობიდან გამოსვლისა რაც თქმა უნდა ამით მარია მეგრუწმა გამოიარა და აღსდგა დაცემის სკერიდან თქვა ხო ეგ ხო არ არის პრობლემა ყარავის შემთხვევაში რა თავარია გავინახოთ პრობლემა ის რასაცოდავ მართლა საცოდავებია აი ისთვის გვეშლება ნერვები რა გვაღიზიანებს რა გვახარებს აი ნუ რომ ესო რეალურად დავინახოთ ცოტათი მაინც დისტანცირებულად საკუთარი თავები აი გული მოგიხდება საკუთარ თავზე და შეგიწოდება რომ აი რა ცოტა უნდა და რა ცოტა უნდა მეგერებს სივრცეში და რა ბევრს აკეთებს დასაბუთად აი როგორ პარადოქსია ერთმა დაგმოწყვეტ და შეგვაძლევინოს მართლაც აი საკუთარი თავის დისტანციაზე და დისტანცირებულად ანუ გარედან დანახვა საკუთარი თავის რომ აი კი სასიამოვნოა რომ რაღაცა აღიარებს უბანში, სამეზობლოში, რაიონში, ქვეყანაში, სოფლიოში ფლატაბული აღიარებს რა ემართება ხო მაგრამ საბოლოო ჯამში სოფლიო სუბანის ახალი იქაც კი არაფერი არ არის ისიც კი არაფერი არ არის ამას დანახვა უნდა პატარა აღიარების ამბებს უყურებთ და
ვიძით ხო აი იქ რო ერხება და იქ რო დეპრესიაში აი იქიდან უნდა მუშაობა და მე შეიძლება მახსოვს აღიარებულიც იყო მაგრამ ამას შეფის მნიშვნელობა არის რომ ძალიან დიდი რა ხო მე აღიარების სინამდვილეა ჩვენ გვაგრევს და ამისთვის შრომა და ბრძოლა გვაგრევს თორემ დანარჩენ პრობლემა არ არის მოკლედ ღმერთმა შეგვაძლევს გარკვევა საკუთარ თავში ნამდვილად და ეს არის საბოლოო ჯამში ქრისტიანობის მთავარი ერი ბრძოლა ეგოიზმთან და ქრისტიანობის მთავარი ცნების ასასრულებლად გიხვალ ეს იმიტომ რომ თუ ეგოიზმს ვერ დავამარცხებთ საკუთარ თავში ხო სიყვარულისთვის პრეტენზია აქვს შანსი გამორიცხული თუ მათ ორიენტირი მე და ჩემი გარშემო ინტერესები არის და მე დინამიკები დამიგულა თუ რაღაცა რა ვიცი და აღიარება და ამას ვეცებ ხო გამორიცხულია აი ასეთ მოცემულობაში ჩვენ ვინმე შევიყვანო გამორიცხულია ვიცავ და ბიოლოგიურად ვენახესაობდეს საკუთარი შვილი იყოს თუნდაც დედა მამა დედმამიშვილი მეგობარიც მათაცი ამსახელებს ვარქმევ უბრალოდ და რაღაცა ტრადიციულად პატივცემ მაგრამ სიყვარულით იმას ვუპაცრავ და არ გეგმოცემ ამ ეგოიზმს არ დავამარცხებ და ურთულესია და ვერ ვამარცხებ ბოლომდე მაგრამ ამ ბრძოლაში თუ არ შევალთ ეგოიზმთან ანუ საკუთარ თავთან თუ არ შევალთ ბრძოლაში ხო იმედი და ილუზია არ გქონდება უბრალოდ ილუზია იქნება მაგრამ გეუბნებით ეს ილუზია იქნება და რეალობა რომ ვინმე ჩვენ შევძლებთ რომ შევიყვანო გამორიცხული არის შეუძლებელი არის იყო ეგოისტი ეკოცენტრული მოძრაობების მატარებელი იყო და შენ ამ დროს ვიღაცა მიყვარს კი დააქმევ სახელმწიფო მიყვარს თუ კი მის შენს ინტერესში ჭდება და ის შენ გაღიარებს ორა დიდებული ხარ ორა მაგარი ხარ ორა ჯიგარი ხარ შენ ასე ადამიანს ვინც შენ გაღიარებს არქმევ თუ მიყვარს ჩემი ძმა ჩვენი ძმა რა თქმა უნდა მაგრამ არაფერი საერთო არ აქვს არც ძმობასთან არც ჯიგრობასთან და სიყვარულთან ხო არანაირი საერთო არ აქვს და არის თავის მოტყუება ეს არის ნარკოტიკი არის კიდევ რომელიც ამ დამოკიდებულებისგან გამოძრობა კაცილებით ხული არის ვიდრე აი ესას ნარკოტიკებს ვიზახოთ იმ ნარკოტიკებისგან გამოძრობა კაცილი არის მაგრამ ამისგან ეგოიზმი ესეთი ნარკოტიკი თუ ვიღაცა ყვევავს ამას შერა მაგარი ხარ შერა ძლიერი ხარ ეს პროფესიონალი მოლეკულები რატომ არიან ყველასა და სიცხეში წარმატებული ყველა ეპოქაში კიდე ჩვენც დაღრიცხებენ გაწყებული არ გამოდე რატო ეს ნიჭი უნდა ამას ასლა ისე სიამოვნებას გვანიჭებენ ეგეთი ხალხი რა ვიცი დიალოგია ლოგმატროშება ეკავაგაცას ხდება პროფესიული ისე აღარ ვიცი ვიჭი მინდა მაგასაც ხო და აი მოკლედ მე თუ ვიშვენდე პროფესიონალი ლიკნელების გამიგმარე მაგას ხო არა მე ყველას უშის ამბობდა მაგრამ იმას თავი ლიკნებს გასაგებია მიზანი აქვს რომ ძალაუფლების ამ ვინც არის გზაზე ეს ენა მუშაობს კარგად და წავიდეს და ბიზნესს აღწევს. მეორე საფეხური, მესამე საფეხური, მეოთხე, მაგრამ რა თქმა უნდა, რაღაცა ზღვარი ლიმიტი იწოდება ადამიანის რესურსის და ბოლო-ბოლო რა. მოკლედ, თუ დღეში და ღმერთო ვიშორეთ და ვიფარე მართლაც ოღონდ ეგოისტთან ბრძოლა ნიშნავს ცნების აღსრულებას, სიყვარულის ცნების, ანუ როგორც კი იწყებ ბრძოლას ამასთან, ჩვენ უკვე ვხვდებით ქრისტიანები. სხვა შემთხვევაში ქრისტიანი ვარ და ესე მქვია და დაბიო ეკლესიაში არ როგორც კი საკუთარ ეგოიზმთან ვიწყებ ბრძოლას, ნიშნავს ვიწყებ ბრძოლას სიყვარულისთვის, ესე იგი ქრისტეს ცნების აღსრულებისთვის. ესე იგი ვისაც უყვარდენ ჩემს ცნებებს აღასრულებს, ესე იგი მე ვიწყებ ბრძოლას იმისთვის, რომ ქრისტიანი გავხდე და მივზრდიო თუ მივხვდე ქრისტეს ავიღო საკუთარი გვარი და გავყრა. ერთმანეთთან დამოკიდებულება კი არის ერთი რაღაცა არის საბოლოო ჯამში და ერთი ქმედება არის გულისხმობს აი ამ ყველაფერს. მოკლედ, ერთმა ვიშვებოს ყველას
და მერთმა შეგვაძლევს ყველას აი ამ პროცესში ჩართვა, რაც არის საკუთარი ფიგურის დამარცხება. ამინ. შეგახსენებთ, რომ ხვალ არის ხარება და სამუშაო დღე არის ხარება, ოშაბათი, ჩვენ დღეს აქ 3:23